აქცია ამ საკითხთან დაკავშირებით იმართება მე-4-ით. პირველი იყო 19 ივლისს. Ეხლა არის მე-4 უკვე. წინა აქციებიდან ორი ჩატარდა ირანის ალჩოსთან, როგორც დღეს, და ერთ-ერთი კანცელარიასთან, იმიტომ რომ იქ უკვე ვითხოვდით ჩვენ მთავრობას დაეფიქსირებინა თავისი პოზიცია ირანში ადამიანების წამების და სიკვდილის დასჯის წინააღმდეგ. Დღევანდელი აქცია არის გლობალური აქციის ნაწილი, რომელიც ტარდება მსოფლიოს 11 ქალაქში. საერთაშორისო დონეზე ითხოვს, რომ ირანში და მსოფლიოში ყველგან აიგრძალოს სიკვდილით დასჯის პრაქტიკა და განსაკუთრებით ჩაქოვის პრაქტიკა. როგორც ვთქვით, ირანში ეს პრაქტიკა დღემდე არსებობს და ამ რეჟიმის არსებობის განმავლობაში 11 ადამიანი ჩაიქოლა, 11 ადამიანი ჩაქოლეს, მათ შორის უმეტესობა არიან ქალები. Da, დღესაც არის 20-მდე ადამიანი, რომელიც ელოდება ჩაქოლას, მათ შორის საკინა მუჰამედი აშქიანი, რომლის გამოც დაიწყო ეს აქტივის კამპანია პრინციპში მთელ მსოფლიოში და ამ ერთი ქალის გადარჩენის საქმეს უკვე გაცდა ეს კამპანია და უკვე არის ზოგადად ირანში სიკვდილი დასჯის და ჩაქოლვის აკრძალვის მოთხოვნა. Solidarul, iar magazinul meu a fost deva erasio, eureomistat de vestit. Iro, halfmraul manifestat de gansa cu trebuie, din cauza mea, pentru noi, țara de auto, halfmraul, halfmraul. Magram vera periver, knista, e sam tot halfmraul, am de inhaneu, scolopta, mertra mi se dau tunde, e sa ce în de gare, e alțalent. Eurem, doar gamo cu de cu ce și de ragața și într-o așa, dar nu se scrie, da? Sam tot halfmraul, te se opică. Am zis eu ce am făcut în Armgonia, ro, am făcut asta. Acum am zis că nu ești la dispeția, am zis. Aram foldira, s-a romansat. E să șemu brunda, da, e să tira medaie, mă te. Păi la clapa nașe, are să și șrubă. Amitom, tu rame mihțeva, democratii, situația trebuie să tromeli me clapa nașe, si mă sar nici nu, s-a mihțeva, are să amutom. Halhi, unde ai o samu ca lucru pascuz gabriel, uite, da, unde e ițo de stru, absolut, mat si prizleze, da, poldru, șomaze, are, da, mu gide buli, izdali, an, ite, mirte, democrate, și race, e leva, zogie, o să am ceta cu ana, zdrez gaci, zali, an, zogie. Uite, ta era, pe se om, este n-am niciun gamu, uite, ce în mic au tot de artia de este o tanță nobilă s-a întâmplat de romă să se oprește chat da da de artia de amiani da rom gamu ce în el au gavedit da am tăuș și propus moed ni cereze dau de tip că ragat să nu da cușcă ni spășe nu da niște manca ne cerde vă da vă gândim da de la era și omis dat vă gândim ne-au de gândim cum mocțile იმისთვის რომ ჩვენ მოსვენებით ვიყოთ თუ სხვა ქვეყანაში რაღაცა საშინელი მოგვიჭებით მოყა და მაღელობს ეს ამბავი, იმიტომ რომ სირცხვილია რაც ნომერ საუკუნეში არსებობს ქვეყანა, სადაც რაღაცა ქრისტეს შრომდელი წეს კანონებით ასამართლებენ ადამიანებს. Da, სადაც ადულტერისთვის შეიძლება ადამიანს ჩაქოვის სიკვდილი მიესაჯოს. ირანში ქალების უფლებები, ქალთა უფლებები ირღვევა და ვთვლი, რომ ყველა მისაც, ვინც არ არის გულგრილი ამის მიმართ, უნდა გამოდეს და პროტესტი გამოთქვას. როგორც ამას მსოფლიოს 100 ქალაქში აკეთებენ დღეს. Da, ძალიან ცოტა ადამიანია დღეს და რას ფიქრობ რატომ ხდება ეს? О, არ ვიცი, სიმართლე გითხრა, გული დამწყდა, იმიტომ რომ უფრო მეტ ადამიანს ველოდი, მაგრამ შეიძლება ზოგი ფიქრობს, რომ აზრი არ აქვს საქმეს, იმიტომ რომ კაცი განაჩენი ამით არ შეიძლება, თუმცა
მე ვთვლი რომ შედეგიც რომ არ გამოიღოს ჩვენმა პროტესტმა ის იმას არ ნიშნავს რომ თვალებულა იყოს ანუ თუ ადამიანი არ არის ამ მოვლენების მიმართ გულგრილი უნდა გამოიდეს და პროტესტი გამოთქვას შედეგის და მიუხედავად